ქალაქის მთავარ ბიბლიოთეკაში პოეტ ირმა შიოლაშვილის პოეზიის საღამო გამართა. პოეტმა საღამოზე თავის მკითხველებს ახალი კრებულიდან საკუთარი ლექსები და რამდენიმე მოთხრობა წარუდგინა. ფოთლების ხიდი ირმა შიოლაშვილის მეოთხე პოეტური კრებულია, რომელშიც სხვადასხვა წლებში შექმნილი ლექსებია შესული. ირმა შიოლაშვილი 10 წელია გერმანიაში მოღვაწეობს და ევროპულ მწერალთა გაერთიანება კოგეს წევრია. მისი ლექსები რუსულ და გერმანულ ენებზეა თარგმნილი. ყველა სიკვითლეს ერთიანად ამოვახველებ და გასწავლი. თუ განსაკუთრებით აი ჩემი წიგნი ფოთლების ხიდი ერთი წლის წინ დაიბადა, მაგრამ პრეზენტაციის მერე მე ძალიან მალე დავტოვე ქვეყანა და ამიტომ წელსაც მოვისურვა, რომ ლიტერატურის მოყვარული, პოეზიის მოყვარული ხალხი შემეკრიბა და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ აი ზაფხულის ამ ცხელ დღეს მაინც მოაღწია ჩემამდე ადამიანებმა, რომელთაც ლიტერატურა უყვარს.